ირაკლი კოპახიძე სასურსათო პროდუქციის ფასებთან დაკავშირებით მოქმედი სამთავრობო საკოორდინაციო კომისიის ფორმატში ქართულ მწარმოებლებს შეხვდა. ირაკლი კოპახიძემ ქართული წარმოების პროდუქციის ქართულ ბაზარზე რეალიზაციის კუთხით არსებულ გამოწვევებზე გაამახვილა ყურადღება და ფასების კლების კუთხით არსებულ რესურსებზე ისაუბრა, კომენტარები გააკეთეს ბიზნესმენებმა. კომისიის სხდომას 25-მდე ქართული მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენელი დაესწრო, მიმდინარე კვირის განმავლობაში სამთავრობო საკოორდინაციო კომისიის ფორმატში შეხვედრები ფარმაცევტული პროდუქციისა და საწვავის ფასებთან დაკავშირებით გაიმართება. ჩვენ გვაქვს რაც პირველად ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ არსებული თამაშის წესები ბაზარზე გარკვეულწილად ხელს უშლის ქართულ მწარმოებლებს, რომ უზრუნველყონ საკუთარი პროდუქციის ადანადოდ რეალიზაცია ქართულ სივრცეში, ჩვენ ქსელურ მარკეტებში, მთლიანობაში ფასნამატი საქართველოს საზღვრიდან თარომდე შეადგენს 86%-ს. აქ არ შედის არც ერთი გადასახადი, ესეც რომ დავაზუსტოთ, არც იმპორტის გადასახადი, არც დღგ. ეს არის სუფთა ფასნამატი, რაც წარმოიქმნება დისტრიბუციის დონეზე და შემდეგ უკვე ქსელურ მარკეტებში. შესაბამისად მიგვაჩნია, რომ ეს ფასნამატი საკმაოდ მაღალია, ჩვენ ნახეთ მაგალითად საბითუმო და თაროს ფასებს შორის როგორია სხვაობა ევროპის ქვეყნებში, როგორც ესე 20-დან 30%-მდე მერყეობს ფასნამატი. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ სივრცე ფასების კლებისთვის არსებობს, მათ შორის ქართულ პროდუქციაზე. ჩვენთვის განსაკუთრებულ მნიშვნელობას წარმოადგენს, რომ ერთის მხრივ უზრუნველყოთ ჩვენი მოსახლეობის ინტერესების დაცვა და შესაბამისად მოხდეს სამომხმარებლო პროდუქციაზე ფასების კლება, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენთვის განსაკუთრებულ მნიშვნელობას წარმოადგენს, რომ ჩვენ ქვეყანაში მოხდეს იმპორტზე დამოკიდებულების შემცირება, ხელი შეუწყოთ ადგილობრივ წარმოებას და რა თქმა უნდა ადგილობრივ საცალო ქსელებში ვიხილოთ უფრო მეტი ქართული პროდუქცია, ვიდრე იმპორტირებული უცხოური პროდუქცია. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო ადგილობრივ წარმოებებთან შეხვედრა, გამოიკვეთა რამდენიმე საკითხი, რომელიც თავისთავად ცხადია პირველ რიგში შესაძლებლობას, კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას არჩევს ადგილობრივ პროდუქციაზე ფასის კლების და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ეს არის ორგანიზებულ ქსელში აგროსასურსათო პროდუქციის შეღწევადობა, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია. ფაქტობრივად ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობა ადგილობრივი მწარმოებლების განვითარებისთვის. ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რომელიც ზოგადად მწარმოებლებს აწუხებთ, ქსელებთან ურთიერთობაში, დისტრიბუტორებთან ურთიერთობაში. მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ცალსახად თანხდება იმ საკითხთან მიმართებაში, რომ შესაძლებელი არის ფასების შემცირება და ასევე მათ დააყენეს ქართული წარმოების ხელშეწყობის საკითხი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ხშირად ხდება ხოლმე, რომ ქართულ წარმოებელს ურჩევნია ექსპორტზე გაიტანოს ქართული პროდუქცია, ვიდრე შიდა ბაზარზე. საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა იყო, პრემიერი და მთავრობის წევრები, მინისტრები და საბჭოს წევრები საკმაოდ კარგად გათვითცნობიერებული არიან პრობლემის არში და იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში გადაიდგმება ქმედითი ნაბიჯები. ქსელების მხრიდან მაღალი მარჟების, ქეშბექების მოთხოვნა ჩვენთვის ქართველი მწარმოებლებისთვის არის ყველაზე დიდი ბარიერი, რომ მივაღწიოთ როგორც ფასის რეგულირებას, ასევე ზოგადად გადავრჩეთ. ძალიან რომ გავამარტივოთ, ვიღაცის ჯიბიდან ეს უნდა დააკლდეს. ეს არის ქსელი დღეს, ვინც აკონტროლებს ბაზარს და შესაბამისად ქსელმა უნდა გააკეთოს ოპტიმიზაცია. ჩვენ შემთხვევაში, როდესაც წარმოებლები დამოკიდებული ვართ საცალო ქსელებზე, მათთან რეალიზაციის თვალსაზრისით, ეს არის მათთან ჩვენი ურთიერთობის პრობლემა. ანუ ის პირობები, რასაც ისინი აყენებენ, იმისათვის, რომ ჩვენი პროდუქტი განვათავსოთ მათთან თაროებს. ძალიან მძიმე პირობებია. ეს არის ქეშბექი, ეს არის შესვლის გადასახადი, ეს არის გადახდის ვადები, 45-დღიანი ვადა პროდუქტზე, რომელიც 2-3 დღეში იყიდება, ჩვენ შემთხვევაში თანხას ვიხდიან 45 დღის გაანგარიშებით და წარმოიდგინეთ ეს ნიშნავს ნაღდი ფულის ნაკლებობას, ჩვენ გვიწევს კრედიტების მიმართვა ბანკებისთვის, დაუბარია პარტნიორულ ურთიერთსასარგებლო თანამშრომლობაზე და არა მხოლოდ ერთი მხარის ინტერესის დაკმაყოფილება, მეორის გაკოტრების და ზარალზე მუდმივად ყოფნის ხარჯზე. რადგან ფასებს ეხება საკითხი და ფასწარმოქმნას, ეს საკითხები აზიზეთ ღირებულებას. ესე იგი, ჩვენ თუ არ დავწიეთ ღირებულება, ფასი ეხლა ღირებულების დაწევას თავისი ფაქტორები აქვს, უამრავი ფაქტორი აქვს. აი ცოტა ღირებულება უნდა დავწიოთ, დაბალი იქნება ღირებულება, ფასიც იქნება დაბალი. რა არის ბრიტანული მოდელი, არის ფრანგული მოდელი, არის რუსული მოდელი, არის სხვადასხვა მოდელები არსებობს,
დაიცავ შენ ადგილობრივ წარმოებას, თქვა ბრიტანეთმა უარი თქვა და არ იცავს ადგილ წარმოებას და პრაქტიკულად განადგურებული აქვს თავისუფლის მეურნეობა, მაგრამ ამ გზით უნდა და მიეღწია დაბალი ფასებისთვის ქვეყანაში. ნაწილობრივ მიაღწიეს თავიანთ გეგმას, მაგრამ უბრალოდ აღარ არსებობს ადგილობრივი წარმოება. რო გითხრათ, მე არ ვიცი მსოფლიოში ესეთი რეცეპტი, რომ აი ესე გავაკეთო და კარგად იქნება საქმე. ძალიან ფაქიზი თემა, ადვილი თემა არ იქნება. ასაც მე თქვი კიდევაც რომ ეს არ არის ადვილი და ჩემი რჩევა იყო რომ 10 ქართული ოცნების მიერ განსხვავებული აზრის მზარდი ჩახშობა. ამ სახელწოდებით ჰელსინკის კომისია საქართველოში არსებული ვითარების შესახებ სპეციალურ ბრიფინგს გამართავს. ინფორმაცია კომისიის ვებგვერდზეა განთავსებული. ბრიფინგი 28 იანვარს თბილისის დროით 23 საათზე გაიმართება. ჰელსინკის კომისიისგან პოზიტიურს არაფერს ელოდებიან ქართულ ოცნებაში. ოპოზიციაში კი განმარტავენ, რომ არ იქნება გასაკვირი, თუ კი მართველი გუნდის მისამართით უმძიმესი განცხადებები გაშღერდება. ჰელსინკის კომისია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით მუდმივად საუბრობს დემოკრატიულ უკუსვლაზე და ახლა ისაუბრებს დემოკრატიის გაუქმებაზე, რომელი პროცესიც წამოიწყო ქართულმა ოცნებამ საკონსტიტუციო სასამართლოში, რომელიც ფაქტობრივად ქვეყანაში მოქალაქეთა პოლიტიკურ გაერთიანებებს აუქმებს და მისი გაუქმების იურიდიული გაფორმება. ცხადია, ამაზე იქნება საუბარი და იქნება საუბარი ქიმიური მოწამვლის სკანდალზე, რომელიც არის ერთგვარი დამოკლეს მახვილი ქართული ოცნების თავს და ცხადია, ძიმე პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. ნებისმიერი პლატფორმა, სადაც ჩვენი ქვეყნის შესახებ განხილება განხმაურებს, უნებრივია საინტერესო არის და ყურადსაღები არის, უბრალოდ მოლოდინებსაც შეეხება, ვფიქრობ, წინასწარ რაც განსაკუთრებული მოლოდინებისგან, ასე ვთქვათ, მოლოდინების შექმნა შეუქმნათ საზოგადოებას, ამისგან თავი უნდა შევიკავოთ, შესაბამისად დავაუდოთ კონკრეტულად რა ფორმატი იქნება, უნებრივია დღეს ის მდგომარეობა ის სიტუაცია, რაც არის დემოკრატიული უკუსვლის მხრივ განსხვავებული წლების განმავლობაში საქართველოში, სამწუხაროდ გახდა განხილვის საგანი საერთაშორისო ასპარეზზე. ჰელსინკის კომისია ვიცით, რომ საქართველოსთან დაკავშირებულ მოსმენებს ჯო ვილსონის განსაკუთრებული დიდი ძალისხმევით აკეთებს ხოლმე. ასევე ჩვენთვის არის ცნობილი ჯო ვილსონის მისწრაფებები საქართველოსთან დაკავშირებით და მისი მიკერძოებულობა იმ კუთხით, რომ ის მუდმივად ფინანსდება ჩვენი ოპონენტებისგან, თუმცა აქ ყველაზე დიდი პრობლემა თავად ლორა თორნტონის მოსმენა არის, რა სტატუსით მოусმენენ მას, რა ლეგიტიმაცია აქვს ამ ქალს, რომ ისაუბროს საქართველოზე. ქალი, რომელიც საქართველოს ეროვნულ ხელისუფლებას აკრიტიკებდა, იმიტომ რომ ვერ გაქონდა თავისი ლიბერალური ფაშისტური პროგრამები და რომელიც ქართულ ოპოზიციას თავისი სახელმძღვანელოთი ასწავლიდა, როგორ უნდა მოეხდინათ რაღაც მსხვერპლი, როგორ უნდა ყოფილიყო აქციებზე, რომ შემდგომში ეს აქციები უფრო დრამატული გამხდარიყო. მათყუ არა და საკუთარი პრეზიდენტისთვის შეურაცხყოფის მიმყენებელი ადამიანებისგან ჩვენ არნაირ სიმართლეს ბუნებრივია არ ველოდებით. ტყუილზე ბრძანებდა როგორც ერთი ასევე მეორე აქტორი აქამდე, რჩება ისეთი შთაბეჭდილება, რომ მაშინ როდესაც არჩევენ საქართველოს საკითხებზე მომხსენებლად ამ ორ ადამიანს, განსაკუთრებით ლორა, ქალბატონ ლორას თითქოს გარკვეული ძალები ძალიან უფრთხიან იმას, რომ საქართველო-ამერიკის ურთიერთობები გადაიტვირთოს და ყველაფერი გახდება იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს. გასაგებია, რომ ამ ყველაფერში არაფორმალურ გავლენებს აქვთ შესაბამისი სურვილები და მიზნები. პოლიტიკური დებატების ჩატარებასთან დაკავშირებით ქართული ოცნება მედიისაგან კონკრეტულ წინადადებებს ელოდება და მზად არის კონსულტაციებისათვის და დისკუსიისთვის ყველა დაინტერესებულ მხარესთან. მართლ გუნდში განმარტავენ, რომ დაახლოებით 2 კვირაში უნდა ჩამოყალიბდეს და გაიმართოს დებატების პირველი ფორმატი. პარალელურად უმრავლესობის წარმომადგენლები ოპოზიციას პოლარიზაციისა და სიძულვილის ენის გაღრმავებაში სდებენ ბრალს და აცხადებენ, რომ მსგავსი ფორმატები ამ ვითარებას განმოხტავს. რაც შეეხება ხელისუფლების ოპონენტების პოზიციას, ისინი ბრალდებებს უარყოფენ, მათი ნაწილი დებატებისთვის მზაობას უპირობოდ გამოთქვამს, ნაწილი კი დებატებამდე გარკვეულ ულტიმატუმებს აყენებს, მათ შორისაა პატიმრების გათავისუფლებაც. პოლიტიკური დებატების სრულყოფილ დაბრუნებას არა განცხადება, არამედ კონკრეტული ნაბიჯის გადადგმა სჭირდება, პოლიტპატიმრების ოპონენტების გათავისუფლება და ცხადია, ჩვენ მზად ვართ ქართული ოცნების კორუფციაზე, მაღალ ფასებზე, რომელიც გამოიწვია ოცნების კონკრეტულმა პოლიტიკურმა გადაწყვეტილებამ ვისაუბროთ. და ჩვენ არასოდეს უარი არ გვითხოვს
დებატებზე. ჩვენ არასდროს არ გავუგებთ დებატებს. რა თქმა უნდა, დებატები უნდა იყოს ობიექტური და უნდა იყოს მიზანმიმართული, იქნებ რომ ობიექტური რეალობა დავანახოთ ჩვენს მოქალაქეებს და საზოგადოებას და არა იმისთვის, რომ რომელიმე ასე ვთქვათ, ოცნების პროპაგანდისტული საშუალებებით მოხდეს ისევ და ისევ ოცნების პროპაგანდის კვება. შესაბამისად, ჩვენ უარი ობიექტურ რეალურ დებატებზე არ ვსწავლობთ. ჩვენი ერთადერთი პირობა არის ის, რომ ამ დებატებს უნდა გქონდეს ჯანსაღი ფორმა და დებატების ერთ-ერთი მიზანი უნდა იყოს საზოგადოებისთვის სათანადო ინფორმაციის მიწოდება ყველა თემასთან დაკავშირებით. ეს დებატები უნდა იყოს საგნობრივი, უნდა იყოს თემატური. ჩვენ ასე წარმოგვიდგენია დისკუსიები, რომლებიც უნდა გაიმართოს საჯარო სივრცეში. დანარჩენი არის, რა თქმა უნდა, მედიასთან კონსულტაციების საგანიც. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე უსწრაფესად მოხერხდება ამ ფორმატებზე შეჯერება. მეც პირადად მზად ვარ, რა თქმა უნდა, ასეთ დისკუსიებში. კიდევ ერთხელ ჩვენი ერთადერთი ამოცანა შედგეს ჯანსაღი დისკუსიები, ჯანსაღი დებატები. ეს არის ყველაზე ეფექტიანი გზა საქართველოში პოლარიზაციის მაქსიმალურად აღწევას. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. თამბაქო ერთ-ერთი სერიოზული საზოგადოებრივი ჯანდაცვითი პრობლემაა, რომელიც უსერიოზულეს ზიანს აყენებს ჩვენ მოსახლეობის ჯანმრთელობასა და სიცოცხლეს და არა მხოლოდ ჯანმრთელობას, არამედ ეკონომიკასაც. იქედან გამომდინარე, რომ ყოველწლიურად დაახლოებით 11,000 ადამიანი გვეღუპება, ეს არის ყოველი მეხუთე ადამიანი საქართველოში არის თამბაქოს მოხმარების მსხვერპლი. და ტვირთი არის უზარმაზარი, როგორც საქართველო ეტაპობრივად ცდილობს თამბაქოს კონტროლის პოლიტიკიდან თამბაქოს მოხმარების დასრულების სტრატეგიაზე გადასვლას. სახელმწიფოს დეკლარირებული მიზანია 2040 წლისთვის ქვეყანა თამბაქოსგან თავისუფალი გახდეს. რამდენად რეალისტურია ეს მიზანი და რა ნაბიჯებია საჭირო მის მისაღწევად, ამ საკითხზე მეგატივთან ინტერვიუში თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელმა გიორგი ბახტურიძემ ისაუბრა. ბახტურიძის განცხადებით, თამბაქოსგან თავისუფალი მომავლის მისაღწევად მხოლოდ არსებული რეგულაციები საკმარისი აღარ არის. სწორედ ამიტომ თამბაქოს კონტროლის ალიანსმა შეიმუშავა რეკომენდაციების პაკეტი, რომელიც მოიცავს როგორც საკანონმდებლო ცვლილებებს, ასევე მათი ეფექტიანი აღსრულების მექანიზმების გაძლიერებას. რეკომენდაციებს შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა თამბაქოს მოხმარებაზე ასაკობრივი ზღვარის გაზრდა, რაც მიზნად ისახავს ახალი მომხმარებლების რაოდენობის მკვეთრ შემცირებასა და ახალგაზრდების დაცვას ნიკოტინ დამოკიდებულებისაგან. ინფორმაციული მონაცემებით საქართველოში ახალგაზრდებში ტრადიციული სიგარეტის მოხმარება გარკვეულწილად შემცირებულია, თუმცა როგორც ბახტურიძე განმარტავს, ეს ფაქტი სრულად დადებით დინამიკაზე არ მიუთითებს. მიზეზი თამბაქოს ბაზარზე შემოსული ახალი თაობის პროდუქტებია. საკმაოდ გაიზარდა ახალი პროდუქტების მოხმარება, განსაკუთრებით ახალგაზრდებში და ბავშვებში. თუ 2019 წელს ელექტრონული სიგარეტის მოხმარება 15-16 წლის მოზარდებში იყო 7%, უკვე 2024 წლის მონაცემებით არის 15%. შესაბამისად, ორჯერ და მეტად არის გაზრდილი ამ ახალი პროდუქტების მოხმარება. ასეთივე სიტუაცია გვაქვს გასახურებელი თამბაქოს პროდუქტისთან მიმართებაში, ან საკმაოდ მოდურია, მოგეხსენებათ თქვენ, ახალი ტიპის არის, ლამაზად შეფუთულია, სხვადასხვა გემოები აქვს და ასე შემდგომ. ამიტომ რომ დააკარგოს მიმზიდველობა ამ პროდუქტებმა, მასზე მოთხოვნილება მაქსიმალურად შემცირდეს და ვერ საბოლოოდ აღმოიფროს კიდევაც, არის რამოდენიმე ტიპის ღონისძიება, რაც უნდა განხორციელდეს. პირველი ეს გახლავთ ის, რომ ასეთი ტიპის ლეტალური პროდუქტები ასე ფართედ ხელმისაწვდომი ჩვენი მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით მოზარდებისთვის არ უნდა იყოს, მოგეხსენებათ, სპეციალიზირებული, ესე ვთქვათ, მაღაზიები უნდა არსებობდეს და ეს ხელმისაწვდომი, ეს ლეტალური პროდუქტები, როგორც თქვით, არ უნდა იყოს. და როგორც თქვით, ეს და იქ მომხმარებლები უფრო მეტად კონტროლის ქვეშ იქნება და ბავშვები და არა სრულწლოვანებისათვის ხელმიუწვდომელი იქნება ამ ლეტალური პროდუქტის მოკლედ გამოყენება. ხდებიან ისინი დამოკიდებული ამ ახალი ტიპის ლამაზად შეფუთულ, სხვადასხვა გემოებით გაფორმებულ, ესე ვთქვათ, ახალი ტიპის ლეტალურ პროდუქტებზე, რომელშიც ნიკოტინის კონცენტრაცია საკმაოდ მაღალია და არა მხოლოდ ფიზიკურ მიჯაჭვულობას იწვევს ძლიერს ნიკოტინზე, არამედ ქცევითსაც, რადგან ეს ელექტრონული სიგარეტები გამუდმებით ხელში უკავიათ ამ მოზარდებს და ახალგაზრდებს. მოკლედ არომატების სრულად აკრძალვა არის მეორე მოთხოვნა.
გარდა ელექტრონულ სიგარეტში შესაძლებელია რომ თქვა თამბაქოს არომატი დარჩეს, სხვა ტიპის არომატები, ხილი იქნება, ტკბილეული იქნება, მენთოლი იქნება და ასე შემდეგ. ყველა ტიპის რაც მიზიდვას იწვევს და ახალგაზრდების სრულ წარმოდგენების შექმნაში უწყობს ხელს, რომ თითქოს აქ პიტნა გვაქვს და ეს პიტნა რომ მოვწევთ თურმე ჯანსაღი ყოფილა, ეგ რა თქმა უნდა ეს აბსურდი და სისულელეა. ეს სისულელე რომ და ასეთი აღქმები რომ არ გქონდეს ჩვენ მომავალ თაობებს, ამიტომ ეს ყველა არომატი უნდა აიგრძალოს, არა მხოლოდ ახალ პროდუქტებში, არამედ ჩვეულებრივად სიგარეტებშიც. რამე თუ მათზე მიმზიდველობაც რა თქმა უნდა ერთ-ერთი თემა სწორედ გახლავთ ახალგაზრდებისთვის, როგორც სიგარეტში, ასევე ელექტრონულ სიგარეტში და ასევე უნდა გაიზარდოს რეალიზაციის ასაკი პირველ ეტაპზე 18 წლიდან 21 წლამდე და შემდგომ უკვე არის ასევე ჩვენს წინადადებებში, რაც ასევე საერთაშორისო გამოცდილებით არის უკვე გამყარებული, რომ 2015 წლის შემდგომ დაბადებული მოზარდები, რომლებიც სრულწლოვანები გახდებიან, მათ არ მიეყიდებათ არც ერთი ტიპის თამბაქოს პროდუქტი. უნდა იქნეს რეგულირებული უნიკოტინო ელექტრონული სიგარეტები და მცენარეული მოსაწევი პროდუქტები, რომლებიც ასევე პოპულარიზირდება ელექტრონული და მედიის საშუალებით. იქაც თითქოს და აი ჯანსაღი ვთქვათ ფოთლები არის შერეული ერთმანეთთან, ვთქვათ გვირილა, იქ პიტნა და სხვა მცენარეები და ამ მცენარეულ ნაზავს ახვევენ, თქმა უნდა, საშიშია ჯანმრთელობისთვის. რის შედეგად ეს ფოთლებიც რა თქმა უნდა გარდაიქმნებიან კანცეროგენებად და ტოქსინებად და შესაბამისად საშიშია ნებისმიერი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, განსაკუთრებით მოწყვლადი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ბავშვები და ახალგაზრდებია, ხო? საჯარიმო სანქციები ზოგიერთი დაწესებულებისთვის არ არის მოწევის წესებთან დაკავშირებით, ასევე ვაჭრობის წესებთან დაკავშირებით და ბევრ შემთხვევაში ეს საჯარიმო სანქციები უნდა გაიზარდოს. ეს ეხება როგორც მოწევის აკრძალვას, აქ მოგეხსენებათ თქვენ 500 ლარია საწესი საჯარიმო სანქცია, მაგრამ ისეთი კაფეები, რომლებშიც სადაც ჩილიმს მოიხმარენ არაკანონიერად, რა თქმა უნდა, აქ ისინი მათთვის 500 ლარი არ არის შემაკავებელი ფაქტორი, ამიტომ მასობრივად უნდა მოხდეს საჯარიმო სანქციების გაზრდა და რა თქმა უნდა ადმინისტრირება. ასევე მოგეხსენებათ სკოლებიდან 50 მეტრის რადიუსში საერთოდ არ უნდა იყიდებოდეს თამბაქოს არანაირი პროდუქტი, მაგრამ არის ამის შემთხვევები, დარღვევები ხშირია. ამიტომ ვიდრე ასე ვთქვათ სანებართო სისტემაზე გადავალთ, მანამდე მაქსიმალურად უნდა გაიზარდოს ჯარიმა, რომ მაღაზიას არ უღირდეს ასეთი ლეტალური პროდუქტების გაყიდვა, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ ბაღები და სკოლების მიმდებარე ტერიტორიებზე, ხო? სადაც არასრულწლოვანები ვთქვათ კონცენტრირდებიან და მათთვის ხელშესახები ეს პროდუქტი არ უნდა იყოს და თუ კი სპეციალიზირებულ მაღაზიებზე გადავალთ და მალე გავადავალთ, რა თქმა უნდა, ეს საჯარიმო სანქციები უკვე აზრს დაკარგავს და უკვე სალიცენზიო პირობები დაარეგულირებს ყველა ამ საკითხს. ინტერვიუში გიორგი ბახტურიძემ ყურადღება გაამახვილა სახელმწიფო პოლიტიკაზე თამბაქოს ინდუსტრიის შესაძლო გავლენებზეც. მისი შეფასებით, სახელმწიფო ამ მიმართულებით უფრო აქტიური და მკაცრი უნდა იყოს. პასიურობა, ასევე გარკვეული შეღავათების დაწესება, მათ შორის ადგილობრივი მწარმოებლებისათვის ქმნის ეჭვს, რომ ეკონომიკური ინტერესების ზოგ შემთხვევაში საზოგადოების ჯანმრთელობაზე მაღლა დგება. არის კიდე რიგი ზომებისა, რომელიც უნდა იქნეს მიღებული, განსაკუთრებით ეს ეხება ურთიერთობის გამჭვირვალეობას პოლიტიკოსებსა და თამბაქოს ინდუსტრიას შორის. სამწუხაროდ ბოლო 3 წლის განმავლობაში საკმაოდ შესუსტდა რეგულაციები თამბაქოსთან მიმართებაში, ასევე გარკვეული შეღავათები მიეცა განსაკუთრებით ადგილობრივ ბიზნესს, საგადასახადის თვალსაზრისით და ასე შემდგომ, რაც რა თქმა უნდა არ არის სწორი პოლიტიკა, ჯანსაღი პოლიტიკა და არ არის გამიზნული მოსახლეობის ესე რომ ვთქვათ დაცვაზე, ჯანმრთელობის ინტერესების დაცვაზე და პირიქით, როგორც ვთქვით, თუ კი იაფი იქნება ასეთი ტიპის ლეტალური პროდუქტი, ადგილობრივი აწარმოებს თუ შემომტანი იქნება, ამას ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს, ვინ მოკლავს ჩვენს მოქალაქეს. ამ შემთხვევაში საგადასახადო წნეხი ერთი და იგივე უნდა იყოს ასეთი ტიპის ლეტალურ პროდუქტებზე და ხელმისაწვდომი არ უნდა იყოს ასეთი ტიპის პროდუქტები არც ერთი მომხმარებლისთვის. მით უმეტეს, როგორც გითხარით, ბავშვებისა და ახალგაზრდებისთვის იაფი პროდუქტი ქმნის იმის საშუალებას და სივრცეს, რომ მათ დაიწყონ იაფი პროდუქტის მოხმარება და შესაბამისად გახდნენ დამოკიდებული ამ ლეტალურ პროდუქტზე. ასევე არათანმიმდევრულია პოლიტიკა სახელმწიფოში. თქვენც ახსენეთ აქ, დაახლოებით 7 წლის განმავლობაში საერთოდ აქციზი არ შეცვლილა
აქციზე გადასახადი, მაგრამ თვითონ ინდუსტრია საკმაოდ ყოველ კვარტალურად ახდენდა ინდექსაციას ფასების და უმატებდა პროდუქტს და ზოგიერთ შემთხვევაში ჭარბად ამატებდა ამ ესე ვთქვათ ფასებს და არანაირ სარგებელს ამ შემთხვევაში სახელმწიფო და ანუ ბიუჯეტი ვერ ნახულობდა და ბიუჯეტი თუ ვერ ნახულობდა, ესე იგი გამოდის, რომ ფაქტიურად ჩვენ როგორც ადგილობრივ ვთქვათ ბიზნეს, ასევე უცხოურ ბიზნესს ვაძლიერებთ, ხო? ფინანსურად და კონკრეტულ ბიზნეს სუბიექტებს ვაძლიერებთ ფინანსურად, რაც რა თქმა უნდა ეჭვებს ბადებს კორუფციულ გარიგებებთან დაკავშირებით, რომ ერთის მხრივ სახელმწიფომ თქვათ პრეფერენცია მიცა, თქვათ იგივე ნედლეურთან დაკავშირებით საგადასახადო შეღავათები გაუგრძელა, თქვათ ადგილობრივ მწარმოებლებს, ასევე მნიშვნელოვნად შეამცირა გადასახადები ადგილობრივ წარმოებაზე, მაგრამ ფასის ცვლილების ნაცვლად, კლების ნაცვლად მათაც მოუმატეს, ესე რომ ვთქვათ, ფასები, რაც რა თქმა უნდა აისახება მათ ჯიბეებზე, ამ შემთხვევაში კონკრეტული ადგილობრივი მწარმოებლის ფინანსურ, ესე რომ ვთქვათ, შემოსავალზე და არა კარგავთ ჩვენ ათეულობით მილიონ ლარ შემოსავალს სახელმწიფო, რაც რა თქმა უნდა არის მე პირდაპირ ვიტყოდი დანაშაული სახელმწიფოს წინაშე და ხალხის წინაშე, რომ ამ შემთხვევაში კონკრეტული ფინანსური ინტერესების დაკმაყოფილება ხდება და არა თქვათ სახელმწიფო ინტერესებიდან კი არ გამოდის თქვათ კანონმდებელი ამ შემთხვევაში გამოდის კონკრეტული ბიზნეს სუბიექტის თქვათ რომელსაც სერიოზული ზეგავლენი აქვს თქვათ ხელისუფლების შტოებზე მის ფინანსურ ინტერესებს ემსახურებიან ამ შემთხვევაში და ამიტომ ამბობ რომ ჩვენი წინადადებების გათვალისწინება იქნება სიგნალი იმისა რომ სახელმწიფო ერთის მხრივ თქვათ ვიღაცის ფინანსურ ინტერესებს კი არ ესე ვთქვათ ატარებს მხოლოდ არამედ რეალურად ფიქრობს თქვათ მოსახლეობის განსაკუთრებით ახალგაზრდების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვაზე და ქმნის შესაბამის პირობებს რომ ეს ლეტალური პროდუქტი რომელიც უზარმაზარი ეკონომიკური ზიანის მომტანი არის შემცირდეს მაქსიმალურად ბავშვები და ახალგაზრდები ადრეული ასაკიდანვე ცხოვრების ჯანსაღი წესით უნდა აღიზარდონ ქვეყანაში რის საკმაოდ დიდი ნაკლებობა გვაქვს სამწუხაროდ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და უამრავი პრობლემები ამ კუთხით და სახელმწიფოს ნებას ამ კუთხითაც ჯერჯერობით ისე გამოკვეთილად ვერ ვხედავთ ჩვენ რასაც 20 წელი მე როგორც ჯანმრთელობის ხელშეწყობის სპეციალისტი პოლიტიკის დონეზე მაქსიმალურად ვცდილობ ყოველთვის ამ მესეჯების გაჟღერებას რომ ბავშვების აღზრდა მინიმუმ ბაღიდან უნდა მოხდეს ჯანსაღად როგორც ჯანსაღი კვების თქვათ უნარების გამომუშავება, იქ ფიზიკური აქტივობა, უამრავი ესე რომ თქვათ საკითხია, რომელსაც იმ თავითვე ადრეული ასაკიდანვე უნდა მივაქციოთ ყურადღება თუ გვინდა ჩვენ რომ ნაკლებად მიდრეკილი იყოს ადამიანები როგორც სიგარეტის მიმართ, ასევე ალკოჰოლის და სხვა ნარკოტიკების მიმართ. მაგრამ როგორც გითხარით, თამბაქო ამ ნარკოტიკებს შორის ნომერ პირველია თავისი სიკვდილობით და ავადობით. და ეკონომიკური და ფინანსური ტვირთით, როგორც სახელმწიფოზე, ასევე თითოეულ დაზარალებულ ოჯახზე. ამიტომ ამბობ, რომ ეს უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ამ ყბადაღებულ თემაში, ხო? როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იგივე ნარკომანიის პრევენციაზე ან ნარკომანიასთან ბრძოლაზე, რა. და ერთის მხრივ სახელმწიფო ატარებს თითქოს და ისეთ ღონისძიებებს პეტრს და ბრუტალურს, მაგრამ მეორეს მხრივ პრეფერენციას აძლევს თამბაქოს ინდუსტრიას და აძლევს საშუალებას იმისას, რომ მაქსიმალურად დაიპყრონ ჩვენი მომავალი თაობები, განსაკუთრებით ბავშვები და ახალგაზრდები. ამაზეა საუბარი. თორემ თუ ადმინისტრირებაც ასევე იქნება გაუმჯობესებული, პოლიტიკური ნება იქნება, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბავშვებზე ხელმისაწვდომობა ამ ლეტალური პროდუქტების იქნება მაქსიმალურად შემცირებული, ამის თქმა მინდა. თამბაქოს კონტროლის ალიანსის მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებს სრულად შეგიძლიათ გაიცნოთ მეგატივის ვებგვერდზე megatv.g. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. პიკოტის ბავშვთა კვების იდენტიფიცირებული პარტიები ბაზრიდან თითქმის სრულად ამოღებულია. ამის შესახებ ინფორმაცია სურსათის ეროვნული სააგენტო ავრცელებს. მათივე ცნობით, სურსათის ეროვნული სააგენტო შესაბამისი სამსახური ბავშვთა კვების იმპორტირებული პროდუქტის პიკოტის კონკრეტული პარტიების ადმინისტრაციო ბაზიდან გამოთხოვას მთელი საქართველოს მასშტაბით ზედამხედველობენ. იდენტიფიცირებული პარტიებია პიკოტ 1 400 გრამიანი 800.033 12, პიკოტ 1 800 გრამიანი
800.032 პიკოტ 2 800 გრამიანი 800.032 სააგენტოს ინსპექტორების ჯგუფებმა იდენტიფიცირებული პარტიები გადაამოწმეს როგორც ქსელურ აფთიაქებში, ასევე საბითუმო და საცალო სარეალიზაციო ობიექტებში. შემოწმებული სარეალიზაციო ობიექტებიდან პიკოტის აღნიშნული პარტიების პროდუქცია ასეთის არსებობის შემთხვევაში სრულად ამოღებულია და ექვემდებარება განადგურებას. სურსათის ეროვნული სააგენტო მოუწოდებს მომხმარებლებს არ მოიყენონ პროდუქცია დასახელებული პარტიებიდან თუ უკვე შეძენილი აქვთ. ნათქვამია გავრცელებული ინფორმაციაში ცნობისათვის ტოქსინის გამოვლენის შესაძლო რისკის გამო ლაქტანის ნუტრიშენ სანტე პიკოტის ბავშვთა კვების რძის პროდუქტების კონკრეტული პარტიები ბაზრიდან გამოთხოვას დაექვემდებარა.